Rigit Mexe Shows with Jazz Festival, Batumis Boulevard Festival, Dres Riazis, Queshmo Drama Bendma, Men in Brass Magasna, Moguenem concert, the big club take five Shigadaina Slopsat, Makurablistina Shekar to Lichupe Bigamolen. Festival Oddor, Ulisam de Gagzel, the Badamis Park Lepshi concert of John Scofield, Larry Graham, Jok Aldera, Soda Swam Ravali, Musicosi Gamartos, Shows with Levandel Jazz Festival, Brazilian Musiki Sangabit, Sergio Mendes, Dahura. Levandeli Festivali, ისევე როგორც ჩარშან შანსან წინდელი, განსაკუთრებულია იმით, რომ ძალიან განსხვავებული საფესტივალო პროგრამა არის, ძალიან მრავალფეროვანი, განსხვავებული მუსიკალური სტილები ერთმანეთისგან, განსხვავებული ჯგუფები დაწყებული საკმაოდ სერიოზული ჯაზით, დამთავრებული დიდი დისკოტეკით, რომელსაც მაგალითად Black Eyed Peas-ის ერთ-ერთი სოლისტი დაბო გამართავს აქ. Ფანკი არის, ლატინო არის, ბრაზილიური ჰანგებს გაიგებთ, ამიტომ მე ვფიქრობ, ნებისმიერი ადამიანი თავისი პირადი მუსიკალური პრეფერენციების და მიუხედავად თავისთვის იპოვის რაღაცა საინტერესო.